გამარჯვებით, ვიყოთ მეგობრებო. პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ კომფორტულად არ და ვერ გრძნობ თავს. იმიტომ რომ ამისთვის ბევრი საფუძველი მაქვს, მაგრამ განსაკუთრებით თემა, რომელსაც მინდა შევეხო. არ მქონდა სურვილი დღეს გამოსვლის, მაგრამ ხვალინდელი გადაცემა იმდენად მნიშვნელოვანია და იმდენად ხაზგასასმელია ბევრი რამ, ამიტომ შევეცდები, რომ მოკლე დროში სწორედ ამის გამო რომ გამოვედი, ამაში დაგარწმუნოთ. ხვალ ჩვენ ეროვნული თანხმობის პარლამენტის კონცეფციას ვადგენთ და ვაცხადებ დღიად, ვისაც აქვს სურვილი, 3 საათიდან დაიწყება ეს გადაცემები, 3 ნაწილად, 3-დან 4-მდე, 4-დან 5-მდე, 5-დან 6-მდე. ვისაც სურვილი აქვს ნებისმიერის მონაწილეობით, შეკითხების დასმა შესაძლებელი იქნება ტელეფონითაც, აქ მოსვლითაც შესაძლებელი იქნება შეკითხების დასმა და აქ მონაწილეობაც იქნება შესაძლებელი. პირველ ნაწილში იქნებიან ის პიროვნებები, რომელთაც გარკვეული წილი აქვთ მიღებული, მონაწილეობა აქვთ მიღებული, ანუ ეს არის მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებული ქართული ერთობის დარბაზთან და ამიტომ იწყებთ ჩვენ ქართული ერთობის დარბაზის დროში. აი ეს პიროვნებები იქნებიან წარმოდგენილი. მეორე ნაწილში პოლიტიკურ პარტიათა წარმომადგენლობა იქნება და მესამე ნაწილში ახალგაზრდობის წარმომადგენლები მიიღებენ მონაწილეობას. ჩვენ დიდი სურვილი გვაქვს, რომ რაც შეიძლება მძიმე იყოს, რთული იყოს კითხვები, იმიტომ რომ იმდენად საინტერესო და საჭირო კონცეფციაა, რომ ვერც კი წარმოვიდგენთ. მე დღეს ერთმა პიროვნებამ მითხრა, რომ ინდივიდუალურად რომ იწვევენო ტელევიზიებშიო და მაგალითი მოიყვანა ქალბატონი ინგა გრიგოლიესი და მითხრა, რომ მე მახსოვს, უცხოეთში ცხოვრობდი მაშინ და თქვენ ხშირად გიწვევდათ ინგა გრიგოლია და მე მას უთხარი, არა თუ მიწვევდა, არამედ მე საუკეთესო რესპონდენტად ჩამთვალა მეთქი და ძალიან ცნობილ პიროვნებასთან ერთად, ის ექიმი, ძალიან დიდი პიროვნება იყო და ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი პატივი. და იმის შემდგომ, რაც ეს დამთავრდა, არა თუ თქვა, არ ხდება ჩემი მიწვევა და არჯერ ამ ადამიანებს, მათ აქვთ რაღაც გარკვეული, რომ ჩემსა და ქალბატონ ინგა გრიგოლია შორის რაღაც გაუგებრობა არის. მე არავისთან არავითარი გაუგებრობა არ მაქვს, ისევია ქალბატონ ინგა გრიგოლია, სადაც ხდება არავითარი გაუგებრობა. თუ მათ მეპატრონეებს და მათ აი ამ ტელევიზიების მეპატრონეებს არა აქვთ სურვილი, მე მზად ვარ, რომ ვთქვათ, მივიღო და აი პირველივე ამ იმას ვაკეთებ, რომ ეროვნული თანხმობის პარლამენტი, ანუ ქვეყნის გადარჩენის კონცეფცია. აი მზად ვარ, რომ ნებისმიერთან, ვისაც აქვს ეს სურვილი, ვთქვათ, ინდივიდუალურში და მერე საჯარო გამოსვლებში, იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა არის გავარღვიოთ აი ეს მდგომარეობა და როგორმე შევძლოთ, რომ ეს მეცნიერების მიერ წლების განმავლობაში ჩამოყალიბებული და უცხოელების მიერ შეფასებული, რომ თქვენ კი არა ეს დააპატენტეთ და მალე უცხოეთში გადმოვა ეს ყველაფერიო, ჩვენ როგორმე საქართველოში შევძლოთ პირველ რიგში, რომ განმუხტოთ ეს სიტუაცია, ეს მდგომარეობა. მე ამ შესავალსაც რომ ასეც ვაკეთებ, თუმცა სათაური თქვენ იცით მე როგორი მივეცი, წინას არ გრძნობდი, მაგრამ არა ამ დოზით. ვერ წარმოვედგინა თუ ამ რაოდენობით. ასეთ სათაური აქვს ამ იმას. ეხლა იკითხავთ, რატომ? წინას არ გრძნობდი, რომ ჩვენთან გარკვეულწილად თამაშობდნენ, გარკვეული ჯგუფები თამაშობდნენ ამერიკელობას, ევროპელობას, ეწინააღმდეგებოდნენ რუსეთს, მიეცათ საშუალება და გაამჟღავნეს საკუთარი თავი და ილანძღებიან ამერიკის, ევროპის მიმართ. მე კომკავშირში არ მსმენია ევროპისა და ამერიკის ისეთი ლანძღვა გინება, აი როგორიც დღეს, სად ამის ამასთან მიახლოებული არ მინახავს და არავის იქ არასდროს არ ქონია საუბარი, რომ ამერიკა არ ვარგა, ევროპა არ ვარგა. მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში, მე ჟიური შარტავას თაობის მონაწილე ვარ და მე არ მახსოვს ეს აი ამ თემებზე რომ ყოფილიყო საუბარი. დღეს ტელევიზიების ერთი ნაწილი ლანძღავს
აგინებს და არის გამოსვლა ანტიამერიკული, ანტიევროპული, შეიძლება არ მოგწონდეს ამერიკის პრეზიდენტი, მაგრამ ამერიკის მოსახლეობის 90%-ს იგივე მოსაზრებები და იგივე პოზიცია აქვს და იგივე ტკივილები აქვს, როგორც საქართველოს მოსახლეობას. რა შვაშია ამერიკისადმი ეს განწყობა, ეს დამოკიდებულება, ან რა შვაშია ევროპისადმი ეს განწყობა და დამოკიდებულება. თუმცა მე ვიცი ამის საფუძვლები და მიზეზები როგორია, რა მასშტაბისა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ვერც კი წარმომედგინა რო ამ დოზით თუ იყო სიძულვილი იმ ხალხში, რომელიც აი აქამდე ხშირად გამოდიოდნენ და დროს ელოდებოდნენ, როგორც ჩანს, აქამდე აქებდნენ, ადიდებდნენ ამერიკას, ეხლა მიეცათ საშუალება და გადარუსტნენ, გადავიდნენ იქეთ და ესე იგი არის საშინელი ჭიაკოკონა უკვე იმისა, რომ ის არ ვარგა, ეს კარგი აქამდე იყო პირიქით. ყოველგვარი სიძულვილი და ყოველგვარი ვინმე წინააღმდეგ ბრძოლა არის კატასტროფა. დღეს ჩემს წინ აქ გადაცემა იყო ბატონი ზაურ ნაჭყებიას საავტორო გადაცემა. თავშევე მინდა ვთქვა, რომ მომდენო სამშაბათ ჩემს საავტორო გადაცემაში ვიწვენ ბატონ ზაურ ნაჭყებიას, რომელიც ჩემ დროს ჩვენ საპრეზიდენტო არჩევნებში ერთად მონაწილეობდით და ძალიან გული მწყდება ამაზე, რომ დღეს გარკვეულწილად განსხვავდა ჩვენი პოზიციები. ღმერთმა ქნას, რომ ის იყოს მართალი, მე ამაში არაფერი, უბრალოდ ხალხმა განსანჯოს, როგორი იქნება ეს ჩვენი შეხვედრა. მომდენო სამშაბათ 3 საათზე დაიწყება ეს გადაცემა, მაგრამ მე აქ მაგალითი მინდა მოვიტანო მხოლოდ ერთი რამის დღის. ორი ურთიერთ დაპირისპირებული გუნდების წარმომადგენლები გამოდიოდნენ და თქვენ წარმოიდგინეთ ქალბატონი, რომელიც გამოდიოდა დღესაც, მე მგონი, მერიის კულტურის სამსახურში მუშაობს, ან ყოველ შემთხვევაში მუშაობდა ადრე და რადიკალური და ყოფილა ოცნების წევრი და რადიკალური წინააღმდეგია დღეს, ოცნების წინააღმდეგ გამოდის და ამ ორ მამაკაცთან ერთად გაბედა, რომ დაეთქვა ძალიან ბევრი რამ სათქმელი და შესაბამისად, ესე იგი, მეორე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, რომელიც რუსეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრის მას წარმოადგენს საქართველოში, წარმოადგენს არასამთავრობო ორგანიზაციას, ნუ აქ მე ამაშიც კი ბატონო, მისი გადაწყვეტილება, ყველა ადამიანი თავისუფალია მის გადაწყვეტილებაში და ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე და ეს იყო რადიკალურად ორი განსხვავებული პოზიციის, მაგრამ მე როცა ვხედავდი, როგორ ცილდებოდნენ ერთმანეთს, ან როგორ შეერბილეს ერთმანეთსადმი დამოკიდებულება, კიდევ ერთხელ დავრწმუნდი მეცნიერთა კონგრესის მთავარ პოზიციაში, ვილაპარაკოთ ერთმანეთთან და არა ერთმანეთზე. უბედურება საქართველოში არის ის, რომ პოლიტიკოსები ერთმანეთთან ვერ ვლაპარაკობთ და ვლაპარაკობთ ერთმანეთზე. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი ამ დღეებში ძალიან ბევრმა გამოაცხადა, ვთქვათ, აი არ შეუერთდა გირიჩი, არ შეუერთდა იმ კარტიას, ვთქვათ, გახარიას პარტია და თქვენ ჩვენ მივედით და საათობით ქონდა დებატები პრეზიდენტთან. ესე იგი, პრეზიდენტმა ისინი საათობით მიიღო და მეცნიერების წარმომადგენლებისთვის წუთი ვერ მოძებნა. და ეს პრეზიდენტი გველაპარაკება ჩვენ დემოკრატიაზე და დემოკრატიულობაზე და ევროპულობაზე. კატასტროფაა ეს, კატასტროფა ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. მე ამას ხაზი მინდა გაუსვა, მაგრამ ნახეთ როგორ არის ჩვენთან, ვისთანაც აწყობთ საუბარი, აწყობთ, ვისთანაც იციან, რომ არ გამოუვა საუბარი, მათთან თავიდანვე, ანუ ვისთანაც გამოგივა საუბარი, ან შესაძლებელია, რომ გამოგივიდეს, იმასთან საუბრობ, მაგრამ ვისთანაც წინას არ იცი, რომ არ გამოგივა საუბარი, მას უკეთებ იგნორირებას, მას არ ხვდები, ხვდები, ვთქვათ, გირჩ შევხვდა პრეზიდენტი, შევხვდა გახარიას ჯგუფს, იმათაც აბსოლუტურად არასწორი უთხრეს, ყველაფერში ვიზიარებ თქვენს იმას და ორი არგუმენტი მოიტანეს სამარცხვინო. მაგრამ ეგ არ არის განხილვისაგანი დღეს. ესე პრეზიდენტმა ყველასთან მოძებნა საშუალება საუბრის, გარდა მეცნიერთა გუნდისა და 6-მა თუ 7-მა მეცნიერმა ცნობილმა პიროვნებებმა და ერთ-ერთი მათ შორის იყო პარტიასა გაერთიანების ჩვენ სხვა გზას ვირჩევთ. როგორც კი კითხულობენ, ჩვენ სხვა გზას ვირჩევთ, ოცნებას იმ წუთშივე იგნორირებას უკეთებს და ნაციონალურ მოძრაობას იგნორირებას უკეთებს. დიახ, ამ გუნდმა აიღო გზა სხვა ვიდრე ოცნების გზა და სხვა ვიდრე ნაციონალური მოძრაობის გზა. ეს რთულზე რთული გადაწყვეტილება მიიღო ორ დიდ მონსტრს დაუპირისპირდა, მაგრამ აქ გამარჯვება დამოკიდებულია მათ კი არ ჭირდებათ ეს გამარჯვება. ეს გამარჯვება უნდა ჭირდებოდეს ხალხს და იმიტომ, რომ ისინი უარს ამბობენ თავის პოლიტიკური, ჩვენ ვინც ვართ იქ პარტიები, უარს ამბობთ ჩვენი პარტიების
პარტიებისთვის ბრძოლაზე და ვამბობთ რომ საქართველოსი არ არის დღეს პარტიებისთვის ბრძოლის დრო, დღეს საქართველოსთვის ბრძოლის დროა. აი რას ნიშნავს საქართველოსთვის ბრძოლის დრო? ეს არის კონცეფცია ეროვნული თანხმობის პარლამენტი. როგორ უნდა შეიქმნას იგი? რა პრინციპებზე დააყრდნობით? ყველანი მოემზადეთ კითხვის დასასრულად, ტელეფონით იქნება ეს თუ თქვათ ვისაც გაქვთ სურვილი რომ მოხვიდეთ აქ. ხვალ 3 საათიდან 6 საათამდე იქნება სწორედ ეს გადაცემა, რომელიც ვთვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ბევრი იმას დააფიქრებს. მით უფრო თუ ქალბატონი ინგა გრიგოლია და ძალიან სხვებიც კიდე ვისაც ვინც ინდივიდუალურ მიწვევებს აკეთებენ დაწყებული კავკასიით, რომელსაც რამდენჯერმე პირადად და რა ვქნა ჩემი პატრონეების და ვინც მაფინანსებს იმათ მიაჩნიათ რომ არ უნდა გამოხვიდეო, ეს უნდა დამთავრდეს საქართველოში და უნდა იყოს პრინციპი რომ შეიძლება არ მომწონდეს შენი მოსაზრებები, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის რომ სათქმელი გააკეთებინო. ეს არის დემოკრატიული ტელევიზია. ჩვენ ვამზადებთ ამ დღეებში დავიწყეთ წერილის პროექტზე მზადება, წერილის პროექტის წერილის მომზადება ამერიკისა და ევროპის ესე იგი საელჩოების მისამართი და იქ წერთ პირდაპირ რომ ამერიკული პრინციპების გათვალისწინებით დემოკრატიული ქვია იმ ტელევიზიას რომელშიც მეცნიერ სადაც რომელ ქვეყანაშიც მეცნიერები 10 წელია ითხოვენ გვათქმევინეთ ხუთწუთიანი სიტყვა და ამ ორი თვის წინ ძალიან ცნობილმა მეცნიერმა რომელსაც დაასაბუთარო ევროპული ცივილიზაციის სათავე სწორედ საქართველოშია და დმანისის გათხრების ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორია და მუზეუმის დირექტორი ბატონმა ჯუმბერ კოპალიანმა ასეთი სიტყვები დაუწერა: გთხოვთ, გეხვეწებით, გემუდარებით, მეცნიერთა კონგრესს მიეცით, გარკვეული სიტყვების მიწერა ყველა ტელევიზიას, ვინმე რამე ნაბიჯი გადადგა, ეს არ არის სამარცხვინო რამ, როდესაც თქვათ ყველამ ბელჩი იქნება ეს თუ ნებისმიერი სახელმწიფოს სხვა სახელმწიფოს ნებისმიერი წარმომადგენელი ბოდიში მოიხადოს თუ ასეთი ტელევიზიაზე ოდესმე უთქვამს რომ ეს ტელევიზიები დემოკრატიულია. გადაეცით ბატონებო, ეს დაიდება ეს ჩვენი გამოსვლა დაიდება Facebook-ზე და გადაეცით დაუგზავნეთ ხო აქ ტელევიზიით უყურებს ყველას სხვადასხვა პარტიაში წარმომადგენლები ხავთ. მიიტანეთ ეს იმ ტელევიზიებში რომლებიც ემსახურებიან პარტიებს, როცა ქვეყანაში მეცნიერებს აქვთ იმის პრობლემა, რომ კონცეფცია, პარტიული პრინციპი კი არა, კონცეფცია გამოიტანონ და ამბობენ იმას, რომ კაცო შეიძლება სისულელია, მაგრამ მათქმევინე, რომ ხალხმა შეაფასოს და ამ სიტყვას არაძლევენ ამ ტელევიზიებს, რომ დემოკრატიულს ეძახიან და პრეზიდენტი რომელიც თქვათ ანალოგიურ საკეთებს რა პრეზიდენტს გარდა სხვაზე ბიძინა ივანიშვილის მეცნიერთა კონგრესმა 10 ჯერ მიმართა წერილით 10 ჯერ მიმართა პირველი პრემიერ-მინისტრი ვინც იყო ესე იგი და იმის შემდგომ პრემიერ-მინისტრებს ერთმა რომელიმემ შეძლო რომ შეხვედროდა ერთმა პრეზიდენტმა ერთმა პრემიერ-მინისტრმა ერთმა პარლამენტის თავმჯდომარემ ვერავინ რა მოხდა ეს რა არის რატომ ხდება ეს ყველაფერი ეს გასარკვევია და აი ამიტომ აი აქედან ამოდის ყველაფერი ისაც დღეს ქვეყანაში ხდება. დღეს ქვეყანაში ძალიან ბევრი ინმეს მოწონს რო ხედავენ აი ხელისუფლებამ მეტროპოლიას გამოუცხადა ომი. ნუ ჯერეთი აქამდე თურმე ჩვენ მონები ყოფილვარ და მეტროპოლიას გამოუცხადა ომი, ამას ლაპარაკობენ იურისტები და ისინი ჩვენ ვამბობთ რომ არც ომის ამ ომის ომამდე მისვლაც არ იყო საჭირო და ომი გამოუცხადა იმიტომ რომ არჩევნები გინდა მოიგო. რა იყო საჭირო იმისთვის რომ ომამდე არ მისულიყავი? არც ქვეყანაში ეს დაძაბულობა იყო საჭირო, არც დაპირისპირება იყო საჭირო, არაფერი, უბრალოდ სისუფთავე იყო საჭირო. ამას თეთრების ლიდერი ვამბობ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ თეთრები რატომ ქვია ძალიან ბევრი იმას უკვირს და ჩვენ ვეუბნები, თეთრები არის სისუფთავე, თეთრები არის მშვიდობა, თეთრები არის წესრიგი, თეთრები არის სხვა ხვისის სიტყვისადმი პატივისცემა. ჩვენ შეიძლება ისე ვერ ვახორციელებთ, რასაც თეთრები თვითონ ამას მოუწოდებენ, მაგრამ სრულ გამჭვირვალობაშია, აი სრული გამჭვირვალობა, ეს არის თეთრები. სად არის? რა მოხდა ქვეყანაში? არაფერი. დღეს ძალიან ბევრი აღმოჩნდნენ, ძალიან ბევრი აღმოჩნდა ისეთი ადამიანი, აი რომელსაც მოწონს რომ უცხოეთიდან შემოსული თანხების ის კონტროლი ხდება. კი ბატონო, ნახეთ წერილები, რომელიც მიმართეთ პრეზიდენტს
ესე იგი მოყოლებული 97-96-97-98-99 წლებიდან იმის შემდგომ რაც საქართველოში იყო ხსნის არმია შემოსული მე რომ გამოდიოდი და ვამბობდი რომ სხვა ფუნქციით არიან ესენი მაშინ თქვენ ხსნის არმიებში იყავით ბატონებო რატო არ ვიწყებთ 2000 წლიდან მოგმართავთ დღევანდელ ესე იგი პარლამენტის თავმჯდომარეს მოგმართავთ დღევანდელ პრემიერ-მინისტრს მოგმართავთ ოცნების ხელმძღვანელებს რატო არ გინდა დაიწყოთ ამ კანონის მოქმედება 1-10 წლის წინანდელი და რატომ ამ ამაის გასული წელი იმიტომ რომ თქვენ ყველანი იყავით ამ არასამთავრო ორგანიზაციებში რომელთა წინააღმდეგაც კი არა მე ვამბობდი რომ გამჭვირვალობაა საჭირო გამჭვირვალობა და როდესაც ჯერ კიდევ 96-97 წლებში შემოტანილი იქნა ეს საკითხი პარლამენტში შემოტანილი იქნა მთავრობის ხტომაზე ვინ გამოვიდა წინააღმდეგი მიხეილ სააკაშვილი ბატონი ნოღაიდელი ბატონი სააკაშვილი ბატონი მაჭავარიანი აესენი გამოვიდნენ და შემდგომში ბატონი ჟვანია ესენი იყვნენ წინააღმდეგი მაშინ იყო ჩემი და ბევრის მოთხოვნა პრეზიდენტისადმი რომ არ გაჩერდეთ დაიღუპება უცხოეთის ავტორიტეტი ქვეყანაში თავის დროზე რომ იგვეხედა ამისთვის უცხოეთის ავტორიტეტი არ დაიკარგებოდა ეხლა ვინმე იტყვის რომ აი ბიძინამ გარისკა რა ბიძინა ივანიშვილის 2016 წელში 2012-ში, 2013-ში, 2014-ში, 2015-ში, 2016-ში, 2018-ის არჩევნების დროს, 2020 წლის არჩევნების დროს ამას წერდნენ მეცნიერები დეუბნებოდნენ ეს მივა კონფლიქტთან, ეს მივა ქუჩასთან, ეს მოვა უკიდეგანო დაპირისპირებასთან ქვეყანაში. აბსოლუტურად არაფერი არ გაითვალისწინა. ბიძინა ივანიშვილი შეეძლო ყოველგვარი დაპირისპირების გარეშე ფილიგრანულად შეენარჩუნებინა დიდი ამერიკული, ესე იგი, დიდი კეთილი განწყობა საქართველოსში ამერიკისადმი, კეთილი განწყობა ევროპისადმი და არ დაზიანებულიყო სხვა ქვეყნებისადმი კეთილი განწყობა. დღეს ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩვენ ვაკეთებთ იმას, რა ძვირი დაუჯდება ქვეყანას და ტყუილა იქადნებით თქვენ და ტყუილა ამბობთ, შეხედეთ რა მოხდება, გავაერთიანებთ ამას ვიზა. მე მესმის, რასაც კვირდებიან თქვენ რუსეთში, რუსეთთანაც ურთიერთობა სხვა იქნებოდა, რომ ბიძინა ივანიშვილი სწორად წაიყვანა ეს. ჩვენ ვართ სწორედ, ჩემი პოზიცია არის სწორედ ის, რომ ესე იგი, ძალით შევქმენი დომი, ძალით შევქმენით დაპირისპირება, ძალით გადავკიდეთ ხალხი ერთმანეთს. როცა ეს შეიძლებოდა თავიდან აგვეცილებია და არავის არ დაპირისპირებოდით. ეხლა ბევრი იკითხავს რატომ და რის გამო. ბატონებო, ჩვენ გამოვითხოვთ ამ დღეებში, რაზე აქვს ხელი მოწერილი ნაციონალურ მოძრაობას ხომ იცით რაზე საწერდა ხელს? რაზე აქვს ხელი მოწერილი ოცნებას? პირდაპირ გეუბნებით. ტოლერანტობის შესახებ კანონი რო გამოვიდა. ვინ ხომ მეუბნებით ძალიან ბევრი დეპუტატი ბიძინა ივანიშვილი მოვიდა და გვიტყა დაგვიჩოქეთო ეს არის ყველაზე ანტიერონული კანონი რომელიც მიღებულია ქვეყანაში ბატონი ბიძინა ივანიშვილის დროს რა არის ერთ-ერთი ყველაზე ანტიერონული 2005 წელში მიღებული ჯერ კიდევ სააკაშვილის დროს მიღებული კანონი განათლების შესახებ როდესაც ოცნების მოსვლის შემდგომ მეცნიერებათა აკადემიის ყოფილმა პრეზიდენტმა ესე იგი გაუგზავნა წერილით მიწერა საქართველოს პარლამენტს და ხელისუფლებას რომ შეცვალეთ განათლების კანონიო განათლების კანონში რა გვიწერია დღესაც გვიწერია რომ საქართველოსში განათლების ამოცანა ესე იგი ახალგაზრდა მოსწავლე ახალგაზრდობის აღზრდა ლიბერალურ ღირებულებებზე ეს არის ანტიქართული ჩანაწერი ეს არის არასწორი ჩანაწერი ეს არის კაცობრიობის მონაპოვრისადმი არასწორი დამოკიდებულების ჩანაწერი ეს ჩვენს კანონში წერია მიიტანა მივიდა პარლამენტში ეს კანონი ეს შესორებები შევიდა პარლამენტში კენჭი უღარეს და ოცნება მარ დაუჭირა მხარი და საქართველოში არის განათლების კანონი რომელშიც სიტყვა მშობელი არ წერია სობრი სომერჩიც სიტყვა დედა არ წერია, სიტყვა мама არ წერია და კანონში ბევრი ძალიან მძიმე რამ წერია და წერია ის, რომ ამ კანონის ამოცანა ახალგაზრდობის აღზრდა ლიბერალურ ღირებულებებზე დანაშაული. მე ხوار ვლაპარაკობ ძველის ძველ რამებზე, მე ვლაპარაკობ იმაზე, რაც ბიძინა ივანიშვილის დროს. მე დღეს და ამ დღეებში კიდევ დამჭირდება გამოვიტანო, როდესაც მიმართვა გავაკეთეთ ბიძინა ივანიშვილის მიმართვაში თქვით რომ ამ პრეზიდენტისადმი მხარდაჭერით თქვენ დაპირისპირების არნახულ ამას მიიღებთ პერსპექტივაში ქვეყანაში. რაც
აი თქვენ მოისმენთ ამას, ნახავთ და მიხვდებით იმას, რომ ესე იგი აბსოლუტურად არაფერს არ იზიარებდა და მიიყვანა, ესე იგი დაძაბულობის პიკამდე მიიყვანა ოცნებამ დამოკიდებულება და მთელი ევროპა, ამერიკა და ყველა გადავიკიდეთ. სწორია ეს, ეს არის ეროვნული დანაშაული, ეს არის ეროვნული შეცდომა. მე იმას კი არ ვამბობ, რომ შეცდომა არ არის ის, რომ ფული აკონტროლო გარედან შემოსული. შეცდომა არ აქამდე მიიყვანეთ. რა იყო გასაკეთებელი? მე უცხოელებს ვეუბნები, ყველანი მეუბნებიან, რომ ხმას ვერ ამოვიღებდით, მარტივი რამე. არა ესეთ სათაურით, როგორც ადრე იყო აგენტები. არა ისეთ სათაურით, უცხოური გავლენის გამჭვირვალობის, ესე იგი უცხოური გავლენა თავისთავად მიჩნეულია ჩვენთან როგორც ცუდი და უარყოფითი. უცხოური გავლენა შეიძლება კარგი იყოს, ჩვენი ისტორია გავლენა ისე როგორც ჩვენ ვიღაცაზე ვახდენდი გავლენა ჩვენზე ახდენდა. გავლენა ზოგადად მაინც ფულთან ხوار არის დაკავშირებული, ამიტომ უცხოური გავლენა შეიძლება იყოს კეთილი, კარგი, სამომავლო. ამაში არაფერი ცუდი არ არის, ეს არის კაცობრიობის მონოპოვარი და რატო უნდა ვებრძოდეს ჩვენ ამას? მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ სათაურის თავი დავანებოთ, ჩვენ რა შევთავაზეთ? სათაურშივე უთხარით, რომ შევიტანოთ, რომ კანონი არასამთავრობო ორგანიზაციების, პარტიების და ტელევიზ მედიის საშუალებებს დაანებეთ სხვას ყველაფერს თავი საშუალებების დაფინანსების გამჭვირვალობის შესახებ. მაგრამ ჩვენ ვამბობდით, გამჭვირვალე უნდა იყოს გარედან შემოსული თანხაც, გამჭვირვალე უნდა იყოს შიდა თანხაც. უფრო მეტიც, ჩვენ აი ამ კანონში რა გვიწერია, ნახეთ, რომელსაც აბსოლუტურად ეს ხომ როდის 8 თებერვალს მივიღეთ, მანამდეც ვამბობდით ამას, მაგრამ 8 თებერვალს, იმის შემდგომ 8 თებერვალამდე არ ჩანდა ჰორიზონტზე, რომ ეს ხელისუფლება რაიმესგე იმის მერე დაიწყო. რა გვიწერია ამ ჩვენ ამ კონცეფციაში? შეხედეთ, საქართველოსთვის დაუშვებელია 10 პუნქტია ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინის. ამაზე დიდი და მაგარი ქართული დოკუმენტი საქართველოში არ არსებობს დღეს. სასაცილოა ყველაფერი, ანის კანონი, რომელიც არის მიღებული, ანის კანონი, ქარტია, რომელიც არის მიღებული. ჩვენ ამზადებთ, მოგვეხმარებიან, ალბათ იქნება, რომ ერთი და იგივე ტელევიზიაში თუ გაზეთში დაიდება, ჩამოიწერება ქარტია, რას ნიშნავს, რას ნიშნავს ეს კანონი, რას ნიშნავს თქვა ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინა და შვაბის გამოსვლიდანაც იქნება ამოღებული ძალიან ბევრი რამ და ხახი მიხვდება, რომ ვისა აქვს ეროვნული პოზიცია. ეროვნული პოზიცია არც ჰქონდა და დღეს ჭირდება ხელისუფლებას და ჭირდება გარკვეულ პოლიტიკურ ძალებს, რომ თანამდებობა შეინარჩუნოთ. თქვენ მძიმედ გაქვთ საქმე და თანამდებობა რომ შეინარჩუნოთ, ხალხი უნდა გამოფხიზდეს, ხალხი უნდა გამოცოცხლდეს. აი ნახეთ რა გვიწერია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქართველოსთვის დაუშვებელია ქვეყნის გარედან დაფინანსებული პარტიების, საინფორმაციო საშუალებების და არასამთავრობო ორგანიზაციების არსებობა. სახელმწიფო უნდა გახდეს მათი საქმიანობის ხელშეწყობის გარანტი. საქართველოს ბიუჯეტის 1% დააგვერდით, საქართველოს ბიუჯეტის 1% სწორედ ამ მიზნით უნდა იქნას გამოყენებული. მისი განაწილების წესი უნდა დაარეგულიროს სპეციალურმა კანონმა. რა არის ამაში? ჩვენ დავწერეთ ეს, ჩვენ შემოგთავაზეთ ეს გელაჩ მეცნიერთა კონგრესმა, შემოგთავაზეთ, მოგწერეთ ყველას, არც ჩათვალეთ საჭირო. და კიდე სხვა პუნქტებია ძალიან ბევრი, რომელსაც ერთ პუნქტს წავიკითხო მხოლოდ მე, არც გაიზიარეთ. ჩვენ გითხარით, თქვენ გამოაცხადეთ ეს, არავინ უფლოთ არჩება. მაგრამ ვის შემოვიდა ადრე ფული, ისიც შევამოწმოთ. ჩვენი პოზიცია რა იყო? ჩვენ ადრე მივწერეთ საელჩოებს და უთხარით, ჩვენ ჩამოვალთ ამერიკაში, ევროპაში და ევროპელებს და ამერიკელებს მიუმართავთ, რომ თქვენ შეისწავლოთ თქვენმა გუნდებმა, ანუ ამერიკის მოსახლეობის ექსპერტებმა და სპეციალისტებმა შეისწავლონ, რას მოხმარდა საქართველოში მათ მიერ გამოგზავნილი ფული. ჩვენ კი არ უნდა დაგვეწყვეს, ვინმეს უნდა ვაშკაცობა ყოფნოდა და უნდა ჩასულიყო ამერიკაში და ეთქვა, ჩამოვედი მეგობარ ქვეყანაში, მხარდამჭერ ქვეყანაში, რომელსაც ომი არავის არ აწყობს დღეს და აგერ ევროპაში ჩვენზე მეტად არ მოწონს ბევრს, მაგრამ ხმას არ იღებენ. რატო? იმიტომ კი არა, რომ ამერიკა უყვართ, იმიტომ რომ პატივს სცემენ ძალიან ბევრ რამეს და პირველ რიგში თავის კულტურას, თავის იმას, და არ უნდათ რომ დარტყმის ქვეშ დააყენონ და იციან და არც რუსეთთან უნდა ომი არავის და არც ამერიკასთან უნდა ომი არავის. ჩვენ ორივესთან ომი გვინდა. ეს არის კატასტროფა. ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ აი სწორედ ეს გავგეკეთებინა, ვინმეს ვაშკაცურად წასულიყო საგარეო საქმეთა მინისტრი, პრემიერ-მინისტრი, ან კიდე გაეროს ტრიბუნასა რო დგეხართ, ბატონი მოიდეთ და გეთქვათ, რომ
ჩვენ მივესალმებით გარედან შემოსულ თანხას, მაგრამ როგორც გააკეთა ისრაელმა ბალტიისპირეთის ქვეყნებმა, აი ის მაგალითი მოგეყვანა და არავითარი პრობლემა არ გექნებოდა ჩემდგომ და გეთქვათ, რომ ჩვენ ვიღებთ პასუხისგებლობას და 1% ჩვენი ბიუჯეტიდან მხოლოდ სწორედ იმისთვის, რომ დაფინანსებული იყოს. რამდენი პროცენტია ზუსტად იმდენია 300-400 მილიონი, როგორც ფინანსდება, სწორედ გათვალეს ეს მეცნიერებმა. ეს რატო არ უნდათ? არ უნდათ რატო, მაგრამ ამ შემთხვევაში არჩევნებს ვერ მოიგებენ. მაგრამ ეს ხო გადასაწყვეტი იყო, კარგით, ჩვენ ვამბობთ, კარგით, ამ ნაბიჯზე არ წადით. ამერიკაში არ ჩადით და ამერიკელებს არ უთხარით. თქვენ თუნდაც შეამოწმეთ, თქვენი ფული რომ მოდის საქართველოში, რო არ დაიძაბოს ჩვენი ურთიერთობა მომავალში, რას ხმარდება, ვის ხმარდება, თქვენ თუნდაც შეამოწმეთ, ეს იყო ჩვენი პოზიცია. ეს არ გააკეთეთ, პირველი არ გააკეთეთ, მეორე არ გააკეთეთ, მესამე რა შემოგთავაზეთ? ჩვენ არამარტო თქვენ დიდი მადლობა იმ სტუდენტებს, რომლებიც იგიდნენ ათ სხვადასხვა ჯგუფს, რომ შევთით, ხვალ ჩვენ ბატონ 40-ზეც კიდე ვიწვევთ აქ და შეიძლება მონაწილეობა მიიღოს ალბათ ამ გადაცემაში სტუდენტს, რომელიც არის ახალგაზრდა დიპლომატთა კლუბის ხელმძღვანელი და გარკვეულწილად პრეზიდენტის ძალიან კეთილი განწყობით სარგებლობს. ჩვენ ამ სტუდენტურ ჯგუფებს უთხარით, არასწორად აყენებთ საკითხს. რა არის არასწორიო? გაწვევა, გავიწვიეთ კანონი, ამას არ უნდა ამბობდეთ, ეს არის შიში. კი არ უნდა გაიწვიოთ, თქვენ სტუდენტებმა უნდა თქვათ, თუ არ ახართ რაიმეში დანაშაულში, უნდა თქვათ, რომ კარგია, კი არ გავიწვიოთ, კანონი სრულყოთ. როგორ სრულყოთ? ყველა ფულის კონტროლი, ივანიშვილის ფონდის ფულის კონტროლიც, გარედან შემოსული ფულის კონტროლიც და ესე იგი ბიუჯეტის ფულის კონტროლიც. აი ეს იყო გამარჯვება, ეს იყო სტუდენტური მოძრაობის გამარჯვება, ეს იქნებოდა საქართველოს გამარჯვება. მაგრამ აი ყოველთვის ფიქრობ რაღაცას, იქეთ-აქეთ კი არ ვიხრე, პოზიცია მქონდა და მაქვს, არ ვთამაშობ იქეთ-აქეთ როგორც ზოგიერთი ამ იმაზე, მაგრამ კიდეთხელ ვიმეორებ, ფიქრობ, რატომ ეშინია თავიანთი ფულის კონტროლი? იმიტომ რომ კანონი რომ წავიკითხე, ნახეთ რა წერია კანონში, რა თქმა უნდა არ უნდათ რეგისტრაცია, რეგისტრაცია რო არ უნდათ ეშინია. მე პირიქით მე მიმაჩნია, რომ გამოჩნდება რამდენიმე ორგანიზაცია, რომელიც იტყვის, მე ვამაყობ იმ ფულით, რომელიც შემოვიდა გარედან და მე რეგისტრირდები და მოგიწოდებ ცხესავს და რეგისტრირდით და გაიტარეთ რეგისტრაცია და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამით შეეწინა. მაგრამ რატო არ უნდათ? იმიტომ რომ ძალიან ბევრს მიღებული ფული აბსოლუტურად არასწორად აქვს დახარჯული. კი, რა თქმა უნდა, რომ ლაპარაკობენ ლომჯარიას და იმათ იმაზე, ამათ თელს არასამთავრობო სექტორს მიაყენა დარტყმა 5-6 არასამთავრობო ორგანიზაციამ და 5-6 არასამთავრობო ორგანიზაციის გამო უამრავი კეთილი საქმე გაჩერდება ქვეყანაში. ხელისუფლებას აქამდე არ უნდა მიგეყვანათ თქვენ ეს. აი აქამდე არ უნდა მიგეყვანათ ეს. და ბევრი კარგი რამ აი რომ გებულობ დღეს, ის სკოლის დაფინანსება ჩერდება, ის ჩერდება, ის ჩერდება, ის ჩერდება, ძალიან ბევრი რამ უკვე რომ გაკეთდა, ეს დიდი უბედურება მოხდება. გარკვეულწილად ამას ვიგზნობ ჩვენ, აქამდე როგორ მიიყვანეთ საქმე? ყველა გეუბნებოდათ ამას. მე თემურ შაშიაშვილი გეუბნებით, რომ 2000 სააკაშვილამდე პირველი წერილი მოგწერეთ. ბატონ ბიძინი ამანიშვილის ჩვენი წერილი აღმოჩნდა პირველი, სადაც ეწერა, რომ გასამართლებაა საჭირო ყველა პოლიტიკური ძალის, რომელიც აქამდე იყო ქვეყანაში კომუნისტური, ეს რა ქვია, მოქალაქეთა კავშირი, აღორძინება, ნაციონალური მოძრაობა, გასამართლება, მაგრამ უნდა მოხდეს იმ წესით, როგორც აი მინდია უგრეხელიძის და ევროპის სასამართლოს მიერ იქნა მხარდაჭერილი, ხალხი ასამართლებს ხელისუფლებას ამ პრინციპით. ჩვენი მთავარი წინადადება იყო მოიწვიეთ უცხოელი ექსპერტები და შეამოწმეთ ქვეყანაში, გაკეთეს ანალიზი ქვეყანაში რეალური მდგომარეობის, თორემ მე იმას წერდით პროგნოზს, გავა გარკვეული დრო და ნაციონალური მოძრაობა იტყვის, რომ ჩვენ დავტოვეთ აყვავებული ქვეყანა და თქვენ დააქციეთ ქვეყანა. გამართ, ყველა ჩვენი პროგნოზი გამართა, თემურ შაშიაშვილის პროგნოზი კი გამართა, მეცნიერების პროგნოზი გამართა, მეცნიერებისათვის, რომ ესმინათ საქართველოში არავითარი დაპირისპირება, არავითარი ქუჩის რევოლუციები, არავითარი ქუჩა, არავითარი ქუჩის პოლიტიკოსები, არავითარი ქუჩის ბელადები არ იქნებოდნენ ხელისუფლებაში. მაგრამ სწორედ ესეთები აწყობთ, ასეთების წინააღმდეგ ბრძოლა ადვილი. მაგრამ ინტელიგენციასთან და განათლებულ ადამიანებთან, მოაზროვნე ადამიანებთან ძნელია. რატო არ უნდათ შეხვედრები მეცნიერებთან, რატო არ უნდათ მეცნიერთა კონგრესთან შეხვედრები, რატო არ აკეთებენ ამას? და რატომ არის რომ მეცნიერებათა აკადემიასთან ხებს თანყვებიან და ფულს აძლევენ? მე მესმის ეს ყველაფერი. მე დარწმუნებული ვარ, რომ პრინციპი იმისა, რომ მე ხმამაღლა ვთქვა კიდე ერთხელ, თუ რასაც ხელისუფლება აკეთებს,
ამას ურჩევ თქვენ მეცნიერები ხელისუფლებას, იმიტომ რომ კანონის მიხედვით თქვენ ხართ ხელისუფლების მთავარი მრჩეველი, თუ იმას ურჩევთ, რასაც ხელისუფლება აკეთებს, ვის ჭირდება ასეთი მეცნიერება? მაგრამ თუ თქვენ რასაც ურჩევთ, ესენი აღარ აკეთებენ, მაშინ ვის ჭირდება ასეთი ხელისუფლება? წყალგამყოფია. ამას საუბრობ მე 1992 წელს აკადემიაში ბატონ როინ მეტრეველი დაადასტურებს ამას, როდესაც ბატონმა ალეკო თავხელიძემ შეკრიბა მისი მოადგილეები და რომ მივედი მე ამ წინადებით, რომ მდგომარეობა რთული აქ ქვეყანაში და აი ამიტომ მეცნიერებას ვდებ მეთქი, მე ამ იმაში პასუხისგებლობას მეცნიერებას ვაკისრებ მეთქი. არ შემიცვლია პოზიცია. მე ვამბობ, რომ დღეს შეშინებული მეცნიერი ავანტიურისტ პოლიტიკოსზე უარესია და დღეს სწორედ ხალხის და მეცნიერების ერთობა შეუძლია ქვეყნის გადარჩენა. აი სწორედ ეს კანონ პროექტი გამოდის ხვალ, აი ეს მიდგომები და ეს კონცეფცია გამოდის ხვალ. მე ამ პრინციპებს შემთხვევით არ ვამბობ, ყველა ფული კონტროლზე, რას ამბობს მეცნიერთა კონგრესი? ყველა ფული კონტროლზე. ბიზინაიმანიშვილი ვერ იქნებოდა ხელისუფლებაში, რომ ფული არ ქონებოდა. სააკაშვილი ვერ იქნებოდა ხელისუფლებაში, რომ ფული არ ექნებოდა. არა ვართ შეურაცხყოფილი ჩვენ საქართველოში მცხოვრები ადამიანები, მეცნიერიც, ინტელიგენტიც, მასწავლებელიც, ექიმიც, სპორტსმენიც, ყველა, რომ საქართველოში ფულით იმარჯვებენ? ჩვენ ვამბობთ, რომ ქვეყანა ჭირდება ინტელექტუალური რევოლუცია, ნიჭი ძალაუფლება. ჩვენ მივიღეთ ფულის უფლების ქვეყანა. ვინ მოიტანა ფულის უფლების ქვეყანა? ესე იგი მოქალაქეთა კავშირმა, აღორძინებამ, ნაცმოძრაობამ და ოცნებამ. ამათ მოიტანეს ფულის უფლების ქვეყანა. არავინ არ მოუსმინა მეცნიერებს. ეხლა უკვე ყველაზე მძიმე გამოსავალია მოსაძებნი. ჩვენ რა გამოსავალი გვაქვს დღეს? პირველი ნომერი საქმე ამოცანა არის ის, რომ ჩვენ გადავარჩინოთ დამოუკიდებლობა. არ გაგიკვირდეთ ბატონებო, დამოუკიდებლობაა გადასარჩენი და არ არის ეგ ზეპირა და ლიტონის სიტყვები, არ არის ეგ. ჩვენ დღეს ან უნდა ავირჩიოთ გზა, რომ საქართველო ყველასგან დამოუკიდებლად, მაგრამ ყველასთან მეგობრობით, ანუ იმ პრინციპით, რომ ქართულ ინტერესზე სხვა ქვეყნების ინტერესთა ზედდება. არავით არ გაერთიანებებში არსად არ შევდივართ, მაგრამ ქართული ინტერესია მთავარი და ვაფორმებთ ხელშეკრულებას, როგორც გვიწერია, აი იგი მხოლოდ იმ ქვეყნებთან, საქართველოს თანამშრომლობის მეგობრობის ხელშეკრულებებს აფორმებს მხოლოდ იმ ქვეყნებთან, რომლებიც აღიარებენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, პატივისცემენ ჩვენს ტრადიციებს, სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას და თავისუფლებას. ანუ ეს პრინციპი. ერთი ეს, მეორე გარკვეული ჩვენი, ესე იგი, სუვერენიტეტის დათმობით ევროკავშირში, ან სუვერენიტეტის სრული დაკარგვით რუსეთში, ჩვენ სხვა არჩევანი აღარ გვაქვს დღეს. მე პირველის მხარეს ვარ, მეორეც ჩემთვის მისაღებია, მესამე აბსოლუტურად მიუღებელია. მე როდესაც ვთქვი, რომ სამი გუნდი გამოიკვეთა მეთქი, უბრალოდ გამოიკვეთა, როგორც დავწერია ეგ, წინას არ გზნობდი, მაგრამ არა ამ დოზით და ვერ წარმომედგინა, ამ დოზით და ამ ზომით ვერ წარმომედგინა თუ ამ რაოდენობით იქნებოდნენ. მე ვერ წარმომედგინა თუ ამერიკის და ევროპის წინააღმდეგ ბრძოლა და ის ასე გონდათ გულში ჩადებული ხალხო. თქვენ რა შვებით ხალხო? რას ებრძვით? ვის ებრძვით? ქართველი თავისთავად ნიშნავს სწორედ იმას, რასაც ცივილიზაციის სიკეთეები ქვია. ქართველი ნიშნავს ამას. არასდროს ქართული წინააღმდეგობაში არ ყოფილა არც ქრისტიანულთან, არც მართლმადიდებლურთან, არც დასავლურთან. რას ნიშნავს დღეს გამოთქმა? ჩვენ პროდასავლელები ვართ. პრედასავლელები თქვენ ხართ ის ხალხი, რომელთაც გჭირდება დასავლეთი, რომ პოლიტიკური წონა მოიპოვოთ ქვეყანაში. თქვენ არ გიყვართ დასავლეთი, თქვენ გჭირდება დასავლეთი. ქართველს უყვარს დასავლეთი, არ ჭირდება დასავლეთი. აი ესა განსხვავება. თავისთავად ის თანამშრომლობს მასთან, როგორც თანაბართან და იცის, რომ ჩვენ დიდი ქვეყანა ვართ, მიუხედავად ჩვენი სიმცირისა, ჩვენ უფლის ქვეყანა ვართ და მარიამ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა ვართ. აი ამიტომ ჩვენ უკან არ ვიხევთ ამ იმაში. ეს არის ჩვენი ძალიან პრინციპული პოზიცია და ამ პოზიციიდან არ გადავდივარ ჩვენ. აი ნახეთ თქვენ როგორ არის, ვთქვათ, ჩვენი მიდგომები, როგორი იმით ყალიბდება, როგორ ვითარდება. ჩვენ ვლაპარაკობთ ან
სრული დამოუკიდებლობა შვეიცარიული მოდელი. მე ვიყავი ამის მომხრე და ყოველთვის მუდმივად, ვინც მე მიცნობს, ყოველთვის ამბობდი, მე ვარ შვეიცარიული მოდელის მომხრე, დიდი ურთიერთობებით გერმანიასთან. რატომ გერმანიასთან? იმიტომ რომ გერმანიას უსმენს ამერიკა, უსმენს რუსეთი და გერმანიას მიყავს ევროპა. დაკარგა გერმანიამ ეს ფუნქციები ბოლო პერიოდში და მე აღარ მაქვს უკვე, ვთქვათ, აი დღეს არ მაქვს ამისი საშუალება ესე, მაგრამ შვეიცარია არც ნატოს წევრია, არც ევროკავშირის წევრია, არაბთა კავშირი შეერ შედიან და შეიძლება ხელი გაგარტყან, რომ ვთქვათ, რომ ნატოს შედი ან ევროკავშირი შედიო. ნუ ეს რეალობაა დღეს. მე ამ გზის მომხრე ვიყავი და გარკვეულობა ჯგუფმა მითხრა, რომ აი მსოფლიოში მიმობნეულ ებრაელებთან დიდი ურთიერთობა, არა ისრაელის სახელმწიფოსთან, არამედ მსოფლიოში მიმობნეულ ებრაელებთან. ჩვენი გარკვეულწილად ეს იყო ჩვენი ისა. მაგრამ მე დღესაც პრინციპში ვარ ამის მომხრე. ნახოთ, ესე იგი ევროკავშირის არჩევნები რას მოიტანს და გარკვეული არჩევნები 2-3 წლის შემდგომ რას მოიტანს. მაგრამ ის რომ თქვა ჩვენ შევაჩეროთ ჩვენი დინება და ევროპისკენ და რაღაც ეს დანაშაულია. ჩვენ ეს და რომ ჩვენ ევროპისკენ კი არა, ჩვენ ვართ ევროპა, მეც სამომსდავ, ჩვენ ვართ ევროპა. რა ისინი უბრალოდ რატომ იყო რომ ჩვენ ვამბობდით ერთ რამეს და რასაც ყველაზე მეტად უწუნებთ პრეზიდენტს, რომელიც ამბობს რომ ჩვენ რაც ეწინააღმდეგება ევროპულ იმას ის კანონები უნდა გავაუქმოთო. ჩვენ არათუ ეს უნდა გავაუქმოთ, არამედ საქართველოსი უნდა გქონდეს სწორედ ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინა, რომლის ღერძი იქნება ქვეყანა ერის ბუნებიდან გამომდინარე უნდა იმართებოდეს და ჩვენ ევროკავშირს, ამერიკას, ევროპის საკუთარ ქვეყნებს, რუსეთს, ინდოეთს, ჩინეთს, ირანს, ნებისმიერ ქვეყანას უნდა ეუბნებოდეთ. აი ჩვენი დოქტრინა. ამას არ შეეხოთ, ამას ვერ შევცვლით. აი რომ იწარიყინება ჩვენთან, ამას ვერ შევცვლით. რომ ვინც ჩვენ არ გვაღიარებს ტერიტორიულობას, იმასთან ვერ ვიმეგობრებთ. და ბევრი სხვა რა წერია აქ და მზად ვართ, კი ბატონო, ოღონ და აი ჩვენი ინტერესები ამე. ჩვენ არათუ ფეხქვეშ გავეგოთ უნდა, აი როგორც გააკეთა ამ და წინა ხელისუფლებამ ყველაფერზე ხელი მოუწერეს ევროკავშირში შესვლისთვის, იმიტომ რომ იყო პერიოდები, როდესაც ევროკავშირში შესვლისთვის ჭირდებოდათ, მაშინ არჩევნები რომ მოეგოთ. ეხლა დღეს ევროკავშირის წინააღმდეგ ბრძოლა ჭირდებათ, რომ არჩევნები მოიგონ. ჩვენ ეს ხალხი არ ვართ. ჩვენ ვამბობთ, ჩვენ ვწერთ ეროვნულ სახელმწიფოებრივ დოქტრინას, ჩვენ ამ თვის ბოლოს ალბათ უყოლ შემთხვევისთვის უახლოეს პერიოდში გამოვიტანთ ისევ განსახილულად ეროვნულ სახელმწიფოებრივ დოქტრინის ბოლო ვარიანტს. არ განიხილა ჩვენი წინადადებები, მთავრობის ხდომაზე განხილვა მთხოვეთ მთავრობას, არ განიხილა ბატონმა კობახიძემ, ბატონ პაპუაშვილს ხდოთ რომ პარლამენტის კომიტეტებში და პარლამენტის ხდომაზე გათქმევინეთ ეს რას ნიშნავს ეროვნული სახელმწიფოებრივი დოქტრინა. უარი გითხრეს, ესე იგი პრეზიდენტს უთხარით რომ თქვენთან მოხდეს ამის განხილვა, ყველა მოვარი თქვა. ასეთი ცუდი დაწერეს ყველა მეცნიერებმა რომ თქვენ არც პრემიერ-მინისტრს მოგწონთ, არც თავრობაში მოგწონთ, არც პარლამენტის თავმჯდომარეს მოგწონთ, არც პარლამენტის წევრებს მოგწონთ, არც პრეზიდენტს მოგწონთ. არა, თქვენ იცით რომ ეს კარგია, მაგრამ თუ ეს იქნება მიღებული, თქვენ ვერ იქნებით ვერც პრეზიდენტები, ვერც პრემიერ-მინისტრები და ვერც პარლამენტის წევრები და ვერც პარლამენტის თავმჯდომარეები. მე ამით ვამთავრებ დღეს და უნდა გითხრათ რომ ჩვენ ხვალ გვექნება სწორედ განხილვა 3 საათზე იწყება. კიდევ ერთხელ ვამბობ, ღია ცოტნე დადიანის 26-ში. ვისაც სურვილი გაქვთ, არავით არის ჩაწერა რამე არ უნდა. მოდით და ჩემს ძინაამდე გილაპარაკეთ. მოდით და რაც გინდათ ის თქვით. ოღონდ ერთმანეთთან ვილაპარაკოთ. არა ერთმანეთზე, როგორც დააწესეს ეს ნაცმოძრაობამ და უცნებამ და ესე იგი გადაკიდეს მოსახლეობა, გადაკიდეს ერთმანეთს, ადამიანები უკვე ერთმანეთს ვეღარ ესაუბრებიან, ვეღარ ელაპარაკებიან. ეს ყველაფერი უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში. ამის გაკეთება შეუძლია სწორედ გარკვეულ ჯგუფს, ამის გაკეთება შეუძლია პოლიტიკურ გამჭვირვალობას, რომლის კანონ პროექტს ვაკეთებ ჩვენ და პოლიტიკური გამჭვირვალობის მიზანი იქნება საქართველოს წესიერების, პატრიოტიზმის და ესე იგი ნიჭიერების და საქართველოს ინტელექტუალური ქვეყანა, ინტელექტის ქვეყანა, ინტელექტუალური რევოლუცია. აი ეს არის მთავარი. ხალხმა უნდა გააკეთოს არჩევანი. ბარაბას გზით ვიაროთ თუ დავით აღმაშენებლის გზით ვიაროთ? ჩვენ დავით აღმაშენებლის გზით მივდივართ. დიდი მადლობა, მაგრად ვიყოთ. Dimension film.